ამზომი ჩაირთო 10 9 8 7 6 5 4 3 2 1 ხმის მიცემა შეწყდა. ახლა დაიწყება მიღებული ხმები. შეჯამდება თითეული კონკურსანტის ზარები და Facebook-ით მიღებული ხმები და ამ საერთო ჯამის მიხედვით გადანაწილდება ფინალისტების საბოლოო პროცენტული მაჩვენებელი. და საქართველოს ეყოლება 2020 წლის ახალი ვარსკვლავი. ახლა მუშავდება მონაცემები, მეგობრებო, და ძალიან მალე გავიგებთ, ვინ აირჩია საქართველომ. ვინ გახდა საქართველოს წარმომადგენელი 2020 წლის ევროვიზიაზე. ამ 4 სუპერფინალისტ შორის ერთ-ერთი როტერდამში საქართველოს სახელით ევროპაში ყველაზე დიდ სცენაზე მილიონობით მაყურებლის წინაშე საქართველოს სახელით იმღერებს. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ეს არჩევანი გააკეთეთ მხოლოდ და მხოლოდ თქვენ. და დადგა ყველაზე მღელვარე მომენტი. სულ რამდენიმე წამში გავიგებთ, ვინ გახდება საქართველოს ვარსკვლავის გამარჯვებული. მაშ ასე. ხმები დათვლილია. მე შემიძლია ახლა სცენაზე შემოვიტანო ოფიციალური მონაცემები. მეგობრებო, უნდა წავიდე ახლა შემოვიტანო ოფიციალური მონაცემები. მაშასე მოვდივარ. ჟიურიც მოემართება ჩვენთან. ვაიმე, ძალიან დიდი მადლობა. ასე. ჩაგვახედე. ბატონ ვასილს გადავცემ კონვერტს, სადაც წერია მონაცემები. მაშასე მე გეტყვით, რომ სულ შემოვიდა 146261 ხმა. ამ ხმების ყველაზე დიდი რაოდენობა მიიღო და საქართველოს ვარსკვლავის გამარჯვებული გახდა ბატონო ვასილ. კიდევ ერთხელ გილოცავთ საქართველოს 2020 წელს და მე მინდა მიულოცო ამ ვარსკვლავეთში გამარჯვება და საქართველოს ევროვიზიაზე წარადგეს საქართველოს მოსახლეობის და ტელემაყურებლების გადაწყვეტილებით თორნიკე ყიფიანი. თორნიკე ყიფიანი საქართველოს ვარსკვლავის გამარჯვებულია. თორნიკო წარადგენს საქართველოს 2020 წლის ევროვიზიაზე. თორნიკე, მოდი, ხაო მოყვიდე. თორნიკე ყიფიანი საქართველოს ვარსკვლავის გამარჯვებული. საქართველოს ამ 2020 წლის ახალი ვარსკვლავი, მეგობრებო. მაშ ასე საქართველოს აირჩია თორნიკე ყიფიანი, რომელიც საქართველოს ევროვიზიის 65 კონკურსზე წარადგენს. მეგობრებო, სწორედ საქართველოს სახელით წარდგება ის ევროვიზიაზე. დაძმულებული ვარ, ეს იქნება საქართველოს ყველაზე წარმატებული გამოსვლა. მაშასე საქართველოს ვარსკვლავის გრანდიოზული სეზონი დასრულებულია. კიდევ ერთხელ წარმატებები ჩვენს გამარჯვებულს. მე გილოცავთ დაამდეგ ახალ წელს, ბედნიერ 2020 წელს გისურვებთ, მეგობრებო. დრაივით. Above I heard the angels sing to me these words.